მუზეუმმა გააკეთა გამოფენა კონკურსი. გამოცხადა დაახლოებით 1 თვით ადრე. თემა იყო კონკრეტული მოგზაურობა დროში და უნდა შეგვექმნა ნამუშევრები დედოფლ პლანეტაზე დამესვა თავის მეგობრებთან ერთად, მელიასთან ერთად, მაგრამ ფიზიკურად ვეღარ ჩავეტია დროში და ესე გადავწყვიტე, თუმცა პატარა უფლისწული ამ სისადავეს იხდენს პირიქით, ასე ვფიქრობ. ეს არის ეგზიუპერის პატარა უფლისწული, კი ბატონო, დროში მოგზაური, რომელიც სათნოებით და სიყვარულით და გონიერებით გამოირჩევა და ავრცელებს ამ ყველაფერს სამყაროში. კამერა ახლა ძალიან კარგად გადასცემს მის გამომეტყველებას სახისას და რატომ წარმოიდგინე მაინც და მაინც ასეთი სახით ეს პატარა უფლისწული? და რატომღაც კი აი ამ გამომეტყველებით ყავდა წარმოდგენილი და ჩემთვის ნომერ პირველი ამოცანა იყო ეს შინაარსი და ეს გამომეტყველება რაღაცნაირად გამომეხატა თოჯინის სახეზე. და როდესაც ის გამომივიდა, ეს იყო ყველაზე ბედნიერი მომენტი, იმიტომ რომ მაინც დამწყები ვარ, ეს არის ჩემი დამოუკიდებლად მეორე დასრულებული თოჯინა. და ის შევძელი და ის ემოცია დავდე ზუსტად რაც ქონდა ჩაფლეს კონკურსი დასრულდა, ჩვენ გავხდით Facebook მაყურებლის რჩეული, გამარჯვებული. ნახე, გამოხმაურება სოციალურ ქსელში, ამიტომაც სიმართლე გითხრა, აქედან გამიჩნდა სურვილი რომ ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვედროთ ერთმანეთს. ძალიან დიდი იყო, ასე ვთქვათ, მოწონება საზოგადოების კონკრეტულად აი ამ თოჯინის მისამართი. ილი კომენტარი, თითქოს აი ცოცხალ ადამიანს აფასებდნენ ამ შემთხვევაში. ძალიან ბევრი კომენტარი და არ იყო აქ მშრალი კომენტარი, აქ იყო ყველა იმდენად გულწრფელი და ესეთი ემოციური კომენტარები და დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი, არც ერთი ლაიქი არ იყო ხათრით, ყველა იყო აბსოლუტურად გულით.